SICST. Microprobe expansion guys are from west to the western region targeted. In the country they were training cadre, it was training the training service. They told you this school okay, I got the leader transfer transferoshi, technology transferoshi. Ან ახტო ბრივად ჩვენ ვართ შუამავლები სტუდენტებსა და თქვენს შორის და ამაში ხიბლს ვდებთ იმას სტუდენტისთვის რომ მან სამუშაო შეასრულოს რაში ბაკალავრის ხარისხს მიიღებს ჩვენ ვიღებთ იმას რომ სტუდენტი პრაქტიკულად აკეთებს პროექტს და შესაბამისად ამაში თავის ცოდნის რეალიზებას ახდენს უშუალოდ IT პროექტის მართვას სწავლობენ საგნად, ორ საგნად სწავლობენ, ეს არის ერთი IT ინფრასტრუქტურა, სადაც შედის ნაწილი IT პროექტიც და მეორე უკვე მეორე კურსზე, მაშინ როდესაც თეზისზე მუშაობის წინაპირობა, ეს არის IT პროექტების მართვის საგნის ცალკე დამოუკიდებლად სწავლება. SICST.